გამარჯობა. ეთილი იყოს თქვენი მომწერი და ჩემი YouTube-ის საწე. ეხლა ვარ სკანზე შემხარ, იმიტომ რომ ქვენით ისეთი არსება დადის. ნახები რომ ჩავწვია მომაჭობს ძირში და გაჩვენებ თუ მინდა. აკეთებს მიზეთი რატო გავწელი აი ამ ბიხან ვიდეოებს დაწერა ჩემი ვიდეოს ნება ჩემი საფარი YouTube-ს კი მხოლოდ არა დამეწყო. ოდესმე ვიდეოების დაწერა ბოლოს და ბოლოს რეალობად გარდაიქმნება ძალიან დიდი იმედი. მე ნინი ვარ, ეს ბუარი. და მე და ბუდღეს გაჩვენეთ როგორ უნდა წავიშათ ლაინერი ზუსტად. იმედია მოგეწონებათ ეს ვიდეო და გამოიწევთ არხს, ხო? გუთხარი. ხესან და ქვევით subscribe-ს და ჩინეთ. ბუდადის და აბსოლუტურად ყველაფერს ღეჭავს სახში, მეც დაღეჭილი დავდიარ. ჩემი გამოკითხებიდან გამომდინარე, უბრალესობა ანუ უბრალესობა ორი გოგო. ასე რომ იაქტიურეთ და მითხარით რა ვიდეოები უნდა გადავიღო, იმიტომ რომ ისე ორ გოგოზე არ ვიყო ხოლმე დაკუთრებული მარტო. იცოდეთ რომ მე იყავ და ყოველთვის გირჩევთ იმას, რაც ჩემთვის მუშაობს და არა იმას, როგორი წესებიც არსებობს, იმიტომ რომ მე ართული რომაკიაში წესები არსებობს. მართლა ყველაზე მაგარი და ყველაზე შავი, აი შავებში შავი არის ინგლოტის გელი ლაინერი. რა მომინდომე თუ დაასმის ამ. მაგრამ ერთი ძალიან დიდი ნაკლი აქვს, რომ ყოველთვის შვება. სპეციალური ზეთიც იყიდება და გირჩევთ რომ თუ ინგლოტის ლაინერს იყიდით, იმიტომ სანამ დაამთავროთ აუცილებლად გაშრება მაგის გარანტიას გაძლევთ მე. მე ყოველთვის სანამ ან მეიქაპ არტისტობას და ეს ტრანსერს დავწყობ, ხვაროდი აი ესეთ ფლომასტერ ლაინერს, რომელსაც აქვს ძალიან წვრილი წვერი. და უფრო მარტივია და აი პასტის და ფანქრის წერას ალმის და ფანქრის წერას ყოველთვის მიჩვეულები ვართ და ამიტომ არაფერი ახალი არ არის თითქოს. უნდა დავაკვირდეთ აუცილებლად სად მთავრდება ჩვენი ნაკეცი. ჩემი ნაკეცი მთავრდება აი აქ და ამიტომ პირველი რასაც მე გავაკეთებ არის ის, რომ დავსვავ წერტილს სად მთავრდება ჩემი ნაკეცი. ანუ ეგ იქნება ჩემი საზღვარი, რომელსაც არ უნდა აუცდესები. გავიხედავ პირდაპირ ჩვეულებრი და ნაკეცის დასასრულს დავსვავ წერტილს. ამ წერტილს ახლა შევარდებთ ჩვეულებრივ თვალის დასასრულიდან და გავყვებით ქვედა საცრემლე ხაზს. ამ ხაზს გავყვებით. ამ ხაზს გავყვებით და ოდნავ დავაგრძელებ კი. რა თქმა უნდა, გრძელია, მით უფრო ნუშისებრი თვალი გამოგვიჩნდება და ამიტომ მინდა რომ ცოტა დავაგრძელო. მოკლედ, როგორც ეს ქვედა წამწამის ხაზი მიდის, აი ესე მივყვებით, იქ უკვე შეერთებული გვაქვს და ცოტა კიდე დავაგრძელებ აი ამ ხაზს. ეხლა შევსებას დავიწყებთ უკვე აი ამ წერტილიდან და არა ბოლოდან, იმიტომ რომ გვინდა რომ ძალიან ზუსტი და ძალიან წვრილი დაბოლოება ქონდეს, ანუ ძალიან ბასრი რო იყოს ბოლოში. მაგიტომ დავიწყებთ შეერთებას აი აქედან. აი ესე. როგორც კი შევარდებთ უკვე პატარა ლაინერი დაიბადა. და ზევიდან უკვე დავყვებით წამწამის ხაზს. და რაც ყველაზე მთავარია, ფუნჯი არ გვიჭირავს ესე, გვიჭირავს ესე. ეს ფუნჯი ღირდა ალბათ ორი ლარი. ნახეთ როგორი წვრილია, ეს არის მანიკურებისთვის იყენება ხოლმე ესეთ ფუნჯებს. უიაფესია და უმაგრესი ალტერნატივა ამაზე რომ გადახვალთ, უკვე დაივიწყეთ ლაინერის ფუნჯის ძებნას, იმიტომ რომ მე ძალიან დიდხანს ვეძებდი და ზოგი სქელია, ზოგი ისეთია, ზოგი ესეთია და ესენი არის იდეალური. მართალია ძალიან დიდხანს არ მიყვება და მალე ფუნჯი და მაგრამ ლარიან ორი ლარი ღირს და პრეტენზია ვერ მოხდება აშკარად. უკვე გავყვებით წამწამის ხაზს დასაწყისიდან ლაინერის ბოლომდე. აი ესე. ფუნჯი გვიჭირავს სულ ჩვენი წამწამის ხაზის პარალელურად. ოდნავ ვადებ, ძალიან წვრილი ხაზებით ვმუშაობთ, იმიტომ რომ უცებ თამამად მისვლა და მე არ გამოსვლას, თან თუმცა ეს ამ ლაინერს თუ იყენებთ, ეს არავდროს არ შორდება, აი არავის დროს და ამიტომ ძალიან ძნელია უკან დაბრუნება. ძალიან კარგი რჩევა ერთი კიდე ის, რომ დავაყრდნოთ ხელი, როცა ლაინერს ვიკეთებთ, იმიტომ რომ უფრო მეტი სიმყარე ექნება ხელს და დაყრნობილი ხელით უფრო მარტივად. ჰაერში ყოფი ხელით უფრო გაგვიჭირდება, იმიტომ რომ სიმყარე და დასაყრდნობის საშუალება ვერ დაგვეხმარება ეგეთ სიტუაციაში. ეხლა ოდნავ გავასკელებ და დავაშენებ სურვილის მიხედვით. შეგვიძლია ესეც ოდნავ გავადიდოთ, მაგრამ აქ ზევით უკვე არ ვამატებთ, იმიტომ რომ ნაკეთში არ გვაწყობს რომ ჩაჯდეს ჩვენი ლაინერი, იმიტომ რომ თან გაითხაპნება. ერთადერთი შეცდომა, რომელიც შეიძლება ლაინერის დროს დაუშვა, არის ეგ, რომ ნაკეცში ჩაუშვა. ამ ზედა წამწამის ხაზში ძირში ყოველთვის ჩანს კანის ფერი, მოწითალო, მოთეთრო და ამიტომ ეს რომ აღმოფხვრათ, ჩვეულებრივად წერტილონად დავიდებ აი აქ წამწამებში ლაინერს. აი ეს იმხელა სხვაობას მოგცემს. გაგიჟდებით. მე ყოველთვის ვეუბნები ხოლმე, რომ სასურველია რომ წამწამის ხაზზე შიგნით
სადაც უკვე სველია თვალი, მან წავისვა შავი ლაინერი, ჩვეულებრივ ფანქარი ან ინგლოტის გელი ლაინერი შიგნითაც შეგვიძლია წავისვათ, ამიტომ ინგლოტის გელ ლაინერს ვისვამხმობენ, მაგრამ ჯერჯერობით მეც ვერ მივაგენ ისეთ პროდუქტს, აი დაუშვათ, ეხლა რადგან წითელი ფანქარი მისვია ქვედა ქუთუთოზე, ანუ ისეთი პროდუქტის პოვნა მინდა და თუ იცით ვინმე და გამოცდილი და გთხოვთ თქვენი კომენტარებში დამწერეთ, აი რომელი ლაინერი არის ისეთი ზედა ქუთუთოზე რომ წავისვა და ქვევით არ ჩამოვიდეს, თქვა შიგნით ქვევით მინდა თეთრი ან წითელი მესვას და ზევით შავი. ანუ არის თუ ეგრე მარტო ლეგენდად არის რომ არსებობს ეგეთი ლაინერი, არ ვიცი მე ის ხაბრებს ჯერა. მოკლედ ვინმე თუ იცით ესეთი ლაინერი ჩამიგდეთ აუცილებლად. Всё, ეს არის ჩემი ლაინერი. ეხლა უცებ მეორე თვალს გავაკეთებ და დაგიბრუნდებით. ეხლა ძალიან მსურდა ვიკრავ წამწამებს. თუ გაინტერესებს წამწამებზე მეტი ინფორმაცია, აი იმდენი რაღაც მოხსაყოლი რომ არ ვიცი, იმიტომ რომ წამწამებზე ბიჭები და მგონია რომ აუცილებელი ატრიბუტია საღამოს მაკიაჟისთვის კი არა, ანუ ალბათ ხან და დღისისათვის ისე მიყვარს რომ არ ვიცი. თუ გაინტერესებს როგორ უნდა დავიკრეთ წამწამები, ცალკე ვიდეოს ჩავწერ აუცილებლად, იმიტომ რომ ანუ ერთ ვიდეოში ვერ ჩავატარე იმხელა თემაა ეგ და ცოტამდე გავშალოთ. წამწამებსაც გირჩევთ. ეხლა თუ არა, წამწამების ვიდეო, ეხლა თუ შეგძულდით, წამწამების ვიდეოს რო გადავიღეთ, მაშინ შეგიყვარდებით, იმიტომ რომ იმდენ საინტერესო რაღაცას გეტყვით, რაც მე თვითონაც აღმოვაჩინე რა სწორებისგან მისწავლე, რომელიც აი მართლა ძალიან მადგება. მოკლედ ეს იყო ჩემი დღევანდელი ვიდეო. ძალიან დიდი მადლობა თქვენ, რომ ჩემთან ერთად გაატარეთ ეს, რა ვიცი, 5 თუ 10 თუ 15 წუთი იქნება ზუსტად ვერ გეტყვით. ძალიან დიდი იმედი მაქვს მე სოფელში გავაკეთებ კიდევ უფრო მეტ ვიდეოს და ამისთვის დამჭირდება თქვენი დახმარება. აუცილებლად მომწერეთ კომენტარებში, ვისი ნახვა გინდათ, ვისი სწავლა გინდათ, ან უბრალოდ გაინტერესებთ მე როგორ ვაკეთებ ამას ჩემ თავზე. ვიდაო იუტიუბში იყო, ტელევიზორში იქნები, ბუშ. ჩამოხუტე. ой, მე ანუ ვარ შეიძლება ვატო ცოტა სუნია ეს ის მაგრამ აუ ო როგორ გიტო მითხარი და უკნა თუ მოგეწონათ ვიდეო აუცილებლად გამოიწერეთ არხი და აუცილებლად დამიტოვეთ კომენტარებში რა ვიდეო გაინტერესებს რომ შემდეგი გადავალო კიდაც ვიდეო წამწამებს მაგრამ სხვა კიდე ისეთი თემა გვაქვს რომელიც მეც დაინტერესებულები ხართ არ არის პრობლემა მე მგონი მაკიაჟზე არ ჩავიჭრები არ ეს კაცთან მოკვეთ subscribe-ს და ჩინეთ კარგად